გამოიკეთება, არაჩვეულებრივი ადამიანები არიან აქ, ასე რომ ქართული სახლი და მე რაღაცნაირად გავერთიანდით. ესე იგი, ჩვენ გადავწყვიტეთ მე და ქართულმა სახლმა რომ მაქსიმალურად დაგწვირთოთ სალათებით. რატო? იმიტომ რომ დავიტვირთეთ ესეთი მძიმე კერძებით საახალწლო, ხო? ეხა განტვირთვა განტვირთვა გჭირდებათ. მოდი ეხა დღეს ვკვათ რას ვაკეთებ. ეხა ჩვენ ვაკეთებთ ევროპულ სალათს, ევროპული სტილით, მაგრამ რადგან ქართულ სახლში ვართ, დავარქვათ ჩვენ რაჭული სალათი. რაჭული სალათი უნდა დავარქვათ. რატო? ეხლა შეხედეთ ინგრედიენტები. ხო. ლობიო. დიახ. ვისია? აბა რა. ლორი, რომელიც ეს ლამაზად არის დაჭრილი. სიმინდი. Ну, ძირითადად რაჭის მხარე გვახსენდება. Ну, აი აქ არის პატარა სუხარი, ოცხობილები, რომელიც შებრაწული არის, შეზავებული იმრიელი სუნელები და ხა პურის გამოცხობა. გეუბნები ჩვენ. ეს არის იჯდები აი მაიონეზზე, რომელიც დამზადებულია ქართულ სახლში. კი ბატონო, რომელიც ჩვენ მომაყურებელ მოყვენ ნახა, ესე იგი როგორ მზადდება, მარილი, შავი პილპილი და პომიდორები. პომიდორები და მწვანილი. მწვანილი და იქ რა გვაქვს? ეს არის ნივრის ფხვნილი. ნივრის ფხვნილი. მოდი ახლა დავიწყოთ მომზადება. დასაჭრელი აქ რა არის? ლორი ერთ-ერთი, რომელიც უკვე დაჭრილია. აი ესეთ ლამაზ პატარა ესეთ ნაჭრება. დანარჩენი რა უნდა დავჭრო? პომიდორი უნდა დავჭრო, რომელიც მხოლოდ ქერქი, გული უნდა მოვაცალოთ და მწვანილებს დავჭროთ. ანუ აი ეს თვითონ თესლი რაც არის, ხო, ის ყველაფერი უნდა ამოვიღოთ და კანიანად უნდა დავჭროთ. ა პომიდორიც, კიტრიც არის ქართული, არის ძალიან არომატული, ძალიან გემრიელი, თხელი არაჩვეულებრივი კანი აქვს. მე მგონია თქვენ თვითონ ხედავთ როგორი ესეთი ჩამწიფებული და გემრიელი პომიდორი არის, სეზონს არ აქვს მნიშვნელობა, მეგობრებო. და ახლა გეტყვით კიდე ერთ ძალიან საინტერესო ინფორმაციას, ვისაც გნებავთ აი ეს სალათი, ან ნებისმიერი კერძი შეგიძლიათ დაარეკოთ ქართულ სახლში და უთხრათ, რა, აი დავუშვათ მინდა რაჭული სალათა, რომელიც გააკეთა ნანამ და ნატუკამ. მოგიბზანებენ სახლში, რა პრობლემა არის? ასე რომ ქართული სახლი ნებისმიერ თქვენ სახლშია შეიძლება გაჩნდეს თქვენი სურვილის მიხედვით. ეს პატარა-პატარა პომიდორები მოსართავად გამოყენებს. ეს გასაფორმებლად, კი. ჩვენ გვინდა მწვანე ხახვი და კამო. კამო, კი. და ძალიან მიხდება მაიონეზიან სალათს. რაჭულ სალათს. ხო. მაშა ასე. და ჩვენ ახლა ნელა რაჭულა და გემშვიდობებით მეორე ჩართვამდე. დაიჭრება, ჩალაგდება, აირევა, მეორე ჩართვაში უკვე ლამაზად გაფორმება და ესე იგი ლამაზად დალაგება უნდა შემოგთავაზოთ. ასე რომ დროები. შასე დაგიბრუნდით, შეხედეთ უკვე როგორი მრავალფეროვანი, მე ძალიან გემრიელი არის, ძალიან მადის საღმძვრელია. ეხლა რას ვაკეთებ? ეხლა გჭირდება ნივრის ფხვნილი. თან ცოტა-ცოტა ორცხობილად ჩავყარეთ, ხო? ნაწილი უნდა დავიწყოთ, რომ ზემოდან გემრიელად მოვაყაროთ. მარილი. კი ბატონო. ნევრი მარილი არ ღირს მეგობრებო, რომ მივირთვათ, იმიტომ რომ მაიონეზისაც აქვს მარილი, ლურსაც აქვს მარილი. შავი ციტრაკა. აჰა. ეხლა მაიონეზი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს მაიონეზი ქართულ სახლში მზადდება, ასე რომ ნებისმიერი კერძი, რომელიც იქნება მაიონეზიანი ქართულ სახლში, იცოდეთ, რომ აქ არის ეს ყველაფერი დამზადებული. ბევრი მაიონეზი არ ჭირდება, იმიტომ რომ თვითონაც წვნიანი არის და აქედან გამომდინარე გემრიელობა და იმ წვენსაც გამოუშვებს. ამბრიზი და გადავიტანთ თეფშზე. და შემდეგ ეს აუცილებლად უნდა მოვაყაროთ, ხო? კიდევ ორცხობილები. ეხლა გადმოგვაქვს, მოდი მე დავიჭერ აი ესე და მოგიხარები. ძალიან მსუბუქი სალათია, მაგრამ ამავე დროს ყველა ეს ინგრედიენტი, რომელიც ამ სალათში შედის, ნუყიერი არის და პრინციპში აი ეს პატარა-პატარა ისეთი პორცია ძალიან კარგად დაგანაყრებთ ჩემო საყვარელო. და ძალიან ბევრი ცილაა შეგნით. ანუ გემრიელია, სასარგებლოა, ლამაზია. აი არც კი ფიქრობ, რომ ამას რასასმელი მოუხდება მე. აღარ საუბრობ ხო ხედავ რა სასმელზე, იმიტომ რომ ახალი წლების სავსებით საკმარისი იყო ამისთვის. ეხა ცოტა სუხარიტები დავაყაროთ. დავაყაროთ, აი გვერდებზე და დავაყაროთ. თუ მარტო დავაყაროთ, სულეთია. მე ჩემ რაღაცა იმებსაც უნდა მეხოლე. აი, აი. ა ჩვენ მოყურებო საოცრებად უნდა ვასწავლოთ, თქვენ როგორ აკეთებთ ესე აფუკ და ძალიან გემრიელ და რაღაცა ისეთ სურნელოვან ორცხობილებს. პატარა პომიდორებიც მოუწყოთ საგმე? აუცილებლად. აი. აი ეს.
აი ეს. და ჩვენი სალადი მძარცველი. აი ახლა მე ესე წინ გამოვწევ რომ კარგად აიღოს ესე იგი ჩვენმა ოპერატორმა ეს გემრიელი რაჭული სალათი. აქ ესე დავარქვით ჩვენ. მე კიდევ დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩემო კარგო. ჩვენ კიდევ შევხვდებით. ყველაზე ეგმაზე. გასულაქავარ მე არცოთ არ წავდა. ძალიან გემრიელ სალათებს შევხვდებით. ჩვენ სულგელოდებით. ბედნიერ. ნახვამდის.